ლიფტთან კომბინაციის 35 ლიფტთან დაკავშირებით არსებობს გეუბნება თლაშა რომ კონკრეტულ სიტუაციაში არსებობს ჩიჩულას ქუჩაზე იყო ეს ხვარი მე სხვას გეუბნება თქვენ მეუბნებით რომ არსებობს და ამიტომ მოიძიეთ წერილები და ის სხვა წერილები საკითხო ახლა რას მეუბნები ახლა ისწავლეთ რომ სამდავი არ გვინდა და თქვენ ახლა ცოტა რაღაც რაღაცები არც გამიგეთებია ჯერ ერთი და ამბობდი ვიტებთან დაკავშირებით არ მოსულა წერილი ვა ანუ დარჩა ოლივტო ხალხი გაიგიმეთ ხალხო დღეს იმის საერთაშორისო დღეა ანუ პირველი სადარბაზო ცოტა დალიანის ქუჩა ნომერ 1 თუ შეიძლება 450 ლარი მინარის მომხრე.